ფსიქიკური ჯანმრთელობის მობილური პავილიონი გაიხსნა დღეს 10 ოქტომბერს ფაბრიკაში. 10 ოქტომბერი ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო დღე, რომელსაც აბსოლუტურად მთელი მსოფლიო აღნიშნავს სხვადასხვა ქვეყნის მასშტაბით. ჩვენს მობილურ პავილიონში წარმოდგენილი გვაქვს სხვადასხვა ვიზუალური მასალა, არაერთი ვიდეო ინსტალაცია თუ ბეჭდური მასალა. ბეჭდური მასალა შედგება იმ სამ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემისგან, რომელიც არის დეპრესია, შფოთვითაშველობა და პოსტტრავმული სტრესული აშლილობა. ბროშურაში წარმოდგენილი არის ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად რა არის ეს მდგომარეობა, როგორ უნდა ამოვიცნოთ მარტივად, თვითახმარების რა სტრატეგიები არსებობს და თუ თვითახმარების სტრატეგიები არ არის საკმარისი, მაშინ რომელ პროფესიულ სერვისს შეგვიძლია მივმართოთ. ამავდროულად მობილურ პავილიონში წარმოდგენილი არის ვიდეო. ვიდეოში წარმოდგენილი არის ზღვის ტალღები და პრინციპში მთელი თემატიკა აწყობილი არის ზღვის ტალღებზე, რომ წარმოვიდგინოთ ეს ზღვის ტალღები როგორც ჩვენი მდგომარეობა. ჩვენ კი ვართ სერფერები, რომლებიც სწავლობენ ამ თავის მდგომარეობასთან ერთად ცურვას. მეორე ვიდეო უკვე, რომელიც პატჩი არის წარმოდგენილი, აქ თავი აქ მოყრილი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვიდეოს, რომელიც ეხება სტიგმას, დეპრესიას, სუიციდის პრევენციას და ასე შემდეგ, რომელიც შექმნილი არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის მიერ. ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობის მობილური პავილიონი განსხვავდება ყველა სხვა პავილიონისგან, თუნდაც ან ყველა სხვა ოთახისგან. მას არ აქვს შესასრულელი კარი და ადამიანმა ალტერნატიული გზა უნდა მოძებნოს იმისთვის, რომ შიგნით შევიდეს. ეს გამოწვევა ფიქრობ, რომ საინტერესო არის დამთვალიერებლისთვის. ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობის მობილური პავილიონის დიზაინი ეკუთვნის არტისტ თეზი გაბუნიას. პავილიონში წარმოდგენილი ბეჭდური მასალის დიზაინი ეკუთვნის გრაფიკულ დიზაინერ გვანცა გაბუნიას, ხოლო ვიდეო ინსტალაცია, რომლის ყურებაც ნებისმიერ მნახველ შეუძლია, მასზე იმუშავა არტისტმა ნიკოლოს კაპანაძემ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში ეს არის სტიგმა, რომელიც არსებობს ამ სფეროში და რის გამოც ძალიან ბევრი ადამიანი არ მოიძიებს პროფესიულ დახმარებას. და ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ჩვენი პროექტით სწორედ ეს სტიგმა გამოგვეწვია და გადავწყვეტთ, რომ აგვემაღლებინა ახალგაზრდების ცნობიერება ფსიქიკური ჯანმრთელობის და ფსიქიკური ავადობის შესახებ. რატომ ახალგაზრდები? იმიტომ, რომ ფსიქიკური აშლილობების 75% ყალიბდება 15-დან 18 წლამდე. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯგუფია, რომ გაიგონ თუ რა სიმპტომები აქვთ ამ აშლილობებს, თუ როგორ ამოიცნონ ეს სიმპტომები, როგორ დაეხმარონ საკუთარ თავს, საკუთარ ახლობელს და თუ კი საჭირო იქნება, როგორ მიმართონ სპეციალიზებულ სერვისს.